მოგესალმებით ეთერში ახალი ცხრაზე თორნიკე კვერენჩხელაძესთან ერთად დღეს გამოშვებაში თქვენ ნახავთ. საია გლობალ ტივის მიმართ სასამართლო სანქციებს უსამართლოდ მიიჩნევს, ექსპერტები კი მედიის ზეწოლაზე საუბრობენ. სამოწმებთ გადმოცემულ სიებს, შევდივართ ოჯახებში, განწყობა სრულიად დადებითი არის. ქართული ოცნების ალტერნატიული კარდაგარი დღეს დაიწყო, ოცნება 63 ოლქის შემოწმებას ორ კვირაში გეგმავს. გადაამოწმეს ან თუ არის ვინმე ისე ჩაწერილი და არ ცხოვრობს ჩემთან, თუ არის ვინმე საზღვარ გარეთ. სულ დამბალია მთლიანი კედლები, ვარ ცოცხლად დაუცველი. ვერასდროს ვერ გავაკეთებ ამ ოთახის იმას, მოგხარ დახმარება არანაირი არ აგვაქვს. თელავში მცხოვრები დევნილების უმძიმესი პირობები და ხელისუფლება, რომელიც დევნილებს პრობლემის მოგვარებას საკუთარი ძალით ურჩევს. ყველა თავის მას უნდა მიხედოს, თავის საცხოვრებელ თავს და განაგებულ ქართული ოცნების ახმეტის ოფისის ხელმძღვანელ ზაქარია ქინქლაძეს ბრალი ხულიგნობაში ედება. ქართული ოცნების ახმეტის ოფისის ხელმძღვანელი დღეს დილით ახმეტის ავტოსადგურთან დააკავეს ნათესავების განცხადებით ქინქლაძე ნაციონალური მოძრაობის წევრის პროვოკაციის მსხვერპლი გახდა. ოჯახის წევრები მომხდარს დაკავებულის პოლიტიკურ საქმიანობას უკავშირებენ. დღეს 13:00-დან ქართული ოცნების ახმეტის რაიონული შტაბის ხელმძღვანელი ზაქარია ქინქლაძე ახმეტის რაიონულ პოლიციას დაკითხვაზე ჰყავს. საქმე ეხება სიტყვიერ შელაპარაკებას, რა დროსაც ქინქლაძემ პაატა-სუხაშვილის კოალიციის ოფისის ტერიტორიიდან ავტომანქანის გაყვანა მოსთხოვა, თუმცა სუხაშვილმა უარი განაცხადა და პოლიცია გამოიძახა. მანქანა იყო გაჩერებული. ქინქლაძე ზაქრო მივიდა და სთხოვა, რომ გადაეყენებინა მანქანა. ამშო მძღოლმა კიდე ვისი მანქანაც იყო. ჯერ უარი განაცხადა, არ გადავაყენებო. მერე კიდევ რო უთხრა გადააყენე, არა ეს თქვენი ადგილი, ეს არის ოფისის ადგილი და უნდა გავაჩირო მანქანა. ამის გულისთვის მან დაიწყო ერთი ატეხა რაღაც ფორელი და ჭყივილი. როგორც მეცხრე არხმა გაარკვია, პაატა-სუხაშვილი ახმეტის რაიონის სოფელ ქისტაურის ტერიტორიული ორგანოს თანამშრომელია. მომხდარზე კომენტარს არ აკეთებს თავად მომჩივანი. რა მოხდა, რო გითხრათ ოფისთან დაკავშირებით, იქ რა მოხდა, თუ შეგიძლიათ? ქინქლაძის უფლებების დაცვაზე ახმეტელმა ადვოკატებმა უარი განაცხადეს, რის გამოც ადვოკატის გამოძახება თელავიდან გახდა საჭირო. ზაქარია ქინქლაძის ადვოკატის ინფორმაციით, მის დაცვის ქვეშ მყოფ პირს პოლიციელები 3 საათის განმავლობაში ადვოკატის გარეშე კითხავდნენ. როგორც მოწმე საუბრობს, ეს არ იყო ის საფუძველი, რომ ეს ადამიანი დაეკავებინა თანაც ამდენი ხნის ვადით. მომხდარს ზაქარია ქინქლაძის ოჯახის წევრები მის პოლიტიკურ საქმიანობას უკავშირებენ. მომხდარს პირველ რიგში უკავშირებ პოლიტიკას, ფიქრობ ეს არის პროვოკაცია, იმიტომ რომ ფაქტები ამაზე მომეწყველებს, იმიტომ რომ თხოვა გადაიყენებინა მანქანა, სადაც იყო მანამდე გაჩერებული მონაჩემის მანქანა და პირდაპირ წამოვიდა პროვოკაციაზე და აგრესიაზე წამოვიდა. ქართული ოცნების წევრის ზაქარია ქინქლაძის წინააღმდეგ საქმე 239-ე მუხლის პირველი ნაწილით აღიძრა, რაც ჯარიმას ან ერთ წლამდე ვადი თავისუფლების აღკვეთას გულისხმობს. მე ხა მიმყოფები თელავის რაიონული სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც დაახლოებით 1 საათის წინ ქართული ოცნების ახმეტის რაიონული შტაბის ხელმძღვანელი ზაქარია ქინქლაძე გადმოიყვანეს. მას თავდაპირველად სისხლის სამართლის საქმის 239-ე მუხლის პირველი ნაწილით აღიწრა საქმე, თუმცა შემდგომში ეს მუხლი შეიცვალა და ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსის 166-ე მუხლით გაასამართლეს, რომელიც 25 დღიან პატიმრობას ითვალისწინებს. ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს პირდაპირ ეთერში გავესაუბროთ ზაქარია ქინქლაძის ადვოკატს, ქეთევან ზაქარიაშვილს. ქალბატონ ქეთევა, კონკრეტულად დაკავების შემდეგ რა პროცედურები გაიარე და რატომ არ მოხდა თქვენი სასამართლოს სტომაზე დასწრების შესაძლებლობა? ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი პირი დააკავებული იქნა 13 საათზე და 30 წუთზე. მე მას შევხვდი 16 საათზე და 30 წუთზე დღის საათებში. გამომდინარე იქიდან, რომ მას შესაძლებლობა არ ქონდა ადვოკატის აყვანისა იმავე რაიონში. მე მომიხდა თელავიდან ჩასვლა მისი ინტერესების დასაცავად. რამდენ პარადოქსულადაც არ უნდა მოგეჩვენოთ, ძალიან ნიჰილისტურ გარემოში გვაქვს ჩვენ ურთიერთობა. გამომდინარე იქიდან, რომ ამ პიროვნებაზე ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი პირის მიმართ აღძრული იყო სისხლის სამართლის კოდექსის 239-ე მუხლის პირველი ნაწილით და აუცილებლობა საჭირო რომ ის დაკითხული დამხდა, პირველ რიგში უნდა აღნიშნოთ, დაკითხული დამხდა ეს ადამიანი და ჩვენ შევთანხმდით იმ ფაქტთან დაკავშირებით, რომ აუცილებლად სასამართლო პროცესზე ის ადვოკატს ადვოკატ
ხალხის უფლებას გამოიყენებდა, მაგრამ ჩვენს გარეშე ჩატარდა პროცესი, ეს ჩვენს გარეშე მოხდა სასამართლო პროცესის ჩატარება და გამომძიებელმა გვითხრა ასეთი რამ, როდესაც მე შევეხმიანე მას დაახლოებით 19 საათზე და 30 წუთზე, რომ ზაქარია ქინქლაძე უკვე გაშვებული იყო ახმეტის შინაგან საქმეთა რაიგავლებიდან და ის სახლში იყო, მაგრამ მოხდა ისე, რომ სასამართლო უკვე ჩატარებული იყო, სასამართლო ჩატარებული იყო უკვე. დიდი მადლობა ქალბატონო ქეთევან. ეს გახლავთ ქეთევან ზაქარიაშვილი, ზაქარია ქინქლაძის ადვოკატი. მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენს გადარჩებული ინფორმაციით ამ დროისათვის თელავის რაიონულ სასამართლოში ირჩება თავად დაკავებული ზაქარია ქინქლაძე. ამ დროისათვის უცნობია იგი სად გადაიყვანენ. მადლობა კახათემის დეტალებით. კახა კუპარდაძე საუბრობდა, ახლა კი განვიხილოთ გამოშვებას. საია შეპესე გლობალ კონტაქტ კონსალტინგის საკუთრების დაყადაღებასთან დაკავშირებით საკუთარ ვებგვერდზე განცხადებას ავრცელებს. ახალგაზრდა იურისტები სასამართლოს გადაწყვეტილებას დააკმაყოფილოს პროკურატურის შუამდგომლობა და ყადაღადაადოს გლობალის ტექნიკურ საშუალებებს კანონმდებლობის დარღვევა დაფასებენ და კერძო საკუთრების შეზღუდვის ფაქტებზე საუბრობენ. 2012 წლის 21 ივნის სასამართლოს განჩინებას გლობალის ქონების დაყადაღებასთან დაკავშირებით ახალგაზრდა იურისტები საპროცესო კანონმდებლობის დარღვევით მიღებულ გადაწყვეტილებად აფასებენ. საიაში განმარტავენ, რომ ქონების დაყადაღება იმ შემთხვევაშია კანონიერი, როცა ქონება ბრალდებულს ან მასთან დაკავშირებულ პირს ეხება, რაც გამოძიებაში არ არსებობს. ფაქტზე დაწყებული გამოძიება არ არსებობს ბრალდებული, შესაბამისად ის ნორმა, რომელიც გამოყენებულია კონკრეტულ ქონებაზე ყადაღის დადების შემთხვევაში არის უკანონო. საიას დასკვნებს ეთანხმებიან გლობალში და აქვე აღნიშნავენ, რომ რიგ დარღვევებთან ერთად სასამართლო გადაწყვეტილებაში არ იყო დასაბუთებული ვარაუდი, თუ რა სისხლის სამართლის დარღვევებზია საუბარი კომპანიის მხრიდან. ორგანიზაციის იურისტი განმარტავს, რომ ამორჩევლის მოსყიდვით ბრალდება კატეგორიის მიხედვით ნაკლებად მძიმე დანაშაულს წარმოადგენს და კანონი ამ შემთხვევაში ქონების დაყადაღებას არ ითვალისწინებს. ის ქმედებები, რომელიც განხორციელდა ამ განჩინების საფუძველზე, ზე თავისთავად ლახავს კომპანიის უფლებას, მის საკუთრების უფლებას, ადამიანების სიტყვისა და თავისუფლების გამოხატვის უფლებას. მედია ექსპერტები მიიჩნევენ, რომ სახელმწიფო მართველობის მხრიდან განხორციელებულმა ქმედებამ კერძო საკუთრების დაუცველობა გამოაშკარავა, თუმცა ექსპერტები საგანგაშოს უწოდებენ იმ ფაქტს, რომ ხელისუფლება კომპანიის ტექნიკის დაყადაღებით მოსახლეობისთვის ინფორმაციის შეზღუდვას ცდილობს. უბრალოდ მოქალაქეებს გაუჩინეს პრობლემა, მათ უთხრეს, რომ თქვენ ხართ მოსყიდული და თქვენ არ იმსახურებთ იმას, რომ აი ეს თებში სატელიტური მაუწყებლობისა თქვენ დაგიმონტაჟდეთ. ჩემი აზრით არის საკმაოდ სერიოზული პრობლემა მედიის ინფორმაციის დისტრიბუციისა. შეპესე გლობალ კონტაქტ კონსალტინგის საკუთარ უფლებებს სასამართლოს გზით დაიცავს. კომპანიაში ამბობენ, რომ სასამართლოს უკვე გადაეცა შესაბამისი დოკუმენტაცია, რომელიც განჩინების არაკანონიერებას ამტკიცებს. კონკურენციისა და სახელმწიფო შესყიდვების სააგენტომ კომპანიას Stereo Plus-ის შავ სიაში შეიყვანა. სააგენტოს ვებგვერდზე კომპანიის შავ სიაში რეგისტრაციის მიზეზად სახელმწიფო შესყიდვის შესახებ ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების არასრულად შესრულება სახელდება. სააგენტოს ინფორმაციით Stereo Plus-მა აჭარის მთავრობის საქველუწყებო დაწესებულება ტელევიზიისა და რადიო მაუწყებლობის დეპარტამენტს სათანადო მომსახურება ვერ გაუწია. შავ სიაში შესვლის გამო შეპეს Stereo Plus-ი ერთი წლის განმავლობაში ტენდერებში მონაწილეობას ვეღარ მიიღებს. აჭარის ტელევიზიას 4 წელი არ ამსახურებდი. აი ამის შემდეგ ჩვენ შევატყობინა, რომ აქნათ მეთქი ფოსფორჟო მდგომარეობაში ვართ, როგორც კი დასრულდება ეს ამბავი, რაში მე აღვიდგენთ მეთქი. აი დეოკუპაციის შემდეგ, როცა ჩამოვარეს ტერიტორიის იმენდაზიანება, დღემდე ვერ ავიდივართ მაგის გაკეთებას. სარემო ქსელი და დაზიანებულია ეს შიგნით სისტემებში ნატრიუმი, როგორც ისეთ მოიპარეს კომპიუტერები, რაღაც კოდები წარმოებულია. პროცესის მდგომარეობაში ვრცხადია, რომ ვერ იმას ვიზადებ, მაგრამ მედია ახლა ეს რო სხვა ორგანიზაცია ყოფილიყო, არ გაგიგებდებოდა და იმის მაგალითად გვერდში დაგიდგეს რაღაცა იმასაკენას დაჯარინები დაუკისრებია ჩვენთვის და რაღაც შესყიდვების შავ სიებში შევიყვანილოთ და ასე შემდეგ. მხოლოდ სასამართლოები, მხოლოდ. ბოლოში გამოჩნდება ალბათ ამ ჯარიმასაც რასაც გამოკისრებენ, ესეც ზარავი იქნება ჩვენთვის და საერთო ზარალისიაში მოვიგულისხმეთ. კოალიცია ქართული ოცნება დღეიდან კარდაკარის კამპანიას იწყებს. აქტივისტები გამოკითხვას დილის 10-დან საღამოს 10 საათამდე აწარმოებენ. საველი სამუშაოები ორი კვირა გაგრძელდება, რის შემდეგაც აღმოჩენილი დარღვევების შესახებ დეტალური ინფორმაცია სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიას გადაეცემა.
დღეს დილის 10 საათიდან მთელი საქართველოს მასშტაბით ქართული ოცნების 10000-მდე აქტივისტმა ამომრჩეველთა სიების გადამოწმება დაიწყო. კოალიცია საარჩევნო სიებში არსებული უზუსტობების გამოვლენას ალტერნატიული კარდაკარით გეგმავს. როგორც ქართულ ოცნებას შეაცხადებენ, კარდაკარის მიზანია ხმის უფლების მქონე პირების ფაქტობრივი მდგომარეობის გადამოწმება, საზღვარგარეთ მყოფი ან დუბლირებულ მისამართზე მცხოვრები პირების გამოვლენა, ასევე ამომრჩევლის მოსალოდნელი აქტივობის გაზომვა. ვამოწმებთ გადმოცემულ სიებს. შევდივართ ოჯახებში, განწყობა სრულიად დადებითი არის, არავის უარი არ განუცხადებია, რომ არ იქნებოდა, არ მიგვიღებდნენ. იყო 1-2, მაგრამ უმნიშვნელო. როგორც კარდაკარის წარმომადგენლები აცხადებენ, მოსახლეობა მათ ყველა კითხვას პასუხობს. სპეციალურად შედგენილ კითხვას ყველა ოჯახში ერთი წარმომადგენელი ავსებს. გადაამოწმეს, ან თუ არის ვინმე ისე ჩაწერილი და არ ცხოვრობს ჩემთან, თუ არის ვინმე საზღვარგარეთ ჩემი ოჯახის წევრი, მაგრამ არავინ არ არის. არც გარდაცვლილი არ არის შეყვანილი ჩემი ოჯახიდან სიაში. გარკვეული ტენდენციები საველე სამუშაოების პირველ დღესვე გამოიკვეთა. როგორც ქართული ოცნების რაიონულ ოფისებში აცხადებენ, საარჩევნო სიებში უზუსტობები მრავლადაა. რეკავენ ჩვენი პროგრამა კარდაკარის მონაწილეები დილიდან, დღეს დაიწყეს მუშაობა და რასაც ამ წუთისთვის ამ მდგომარეობით წააწყდნენ, ის არის, რომ სიებია არეული. უჭირთ ადამიანთა პოვნა და ბინები არ აქვს მითითებული კორპუსში მისამართებს. ქართულ ოცნებაში მიიჩნევა, რომ გამარჯვებაზე ორიენტირებული პოლიტიკური კოალიციის მხრიდან უპასუხისმგებლო იქნებოდა სხვისთვის მიენდო ამომრჩეველთა სიის გადამოწმება. ზაქარია ქუცნაშვილის განცხადებით, ქართული ოცნების კარდაკარი უფრო საყოველთაო და სრულყოფილი იქნება, ვიდრე სახელმწიფო კომისიის მიერ ჩატარებული კამპანია. ჩვენ ვაპირებთ სახელმწიფო კომისიასთან თანამშრომლობას და 1 აგვისტოდან ყველა ის უზუსტობა, ყველა ის ხარვეზე, ყველა ის უსწორობა, რაც კი ჩვენს მიერ დოკუმენტალურად დადასტურებული იქნება ამომრჩეველთა ერთიანსიაში, მიეწოდება სახელმწიფო კომისიას მისი გასტორების მიზნით. ალტერნატიურმა კარდაკარმა 2 კვირის განმავლობაში მთელი საქართველოს მასშტაბით 63 ოლქში ყველა ოჯახი უნდა მოიარო. ვინ გაარემონტა გორში ნაციონალური მოძრაობის ოფისი? მედიის წარმომადგენლები ეჭვობენ, რომ სარემონტო სამუშაოებისთვის თანხები ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოიღო. შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრი არცელებს ინფორმაციას, რომ გორის მუნიციპალიტეტის გამგეობამ შენობა ჯერ გაარემონტა, შემდეგ კი ნაციონალურ მოძრაობას მიაქირავა. გორში მართველი პარტიის ოფისი ყოფილ ჭადრაკის სასახლეშია განთავსებული. ადგილობრივი ბიუჯეტიდან ნაციონალური მოძრაობის ოფისის რემონტისთვის გამოყოფილი თანხების შესახებ შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრი იმ ხელშეკრულებაზე დაყრდნობით წერს, რომელიც გორის მუნიციპალიტეტსა და შპს რემონტ შორის გაფორმდა. ჩასატარებელი სამუშაოების ღირებულებამ 68000 ლარს გადააჭარბა. მათ უნდა გამოეცხადებინათ რაიმე განცხადება, რომ ვაქირავებთ ამა და ამ ოფისს. თუ ვინმე არის მსურველი, შეიძლება სხვაც იყოს მსურველი ამ ოფისის ქირის. ასეთი მსგავსი ინფორმაცია მათ არ გაუცელებიათ. ნაციონალური მოძრაობის წევრი ზურაბ ჩინჩილაკაშვილი ამბობს, რომ მუნიციპალიტეტის გამგეობამ მისსავე საკუთრებაში არსებული ფართი გაარემონტა და შემდეგ გააქირავა. მისივე ინფორმაციით, საოფისე ფართის რესტავრაცია მანამდე გადაწყდა, სანამ მას ნაციონალური მოძრაობა იქირავებდა. ესე იგი, ის ფაქტი, რომ თითქოს და პარტიის ოფისი გაარემონტა ნაციონალურმა მოძრაობამ, მაგას ვერავინ ვერ დაადასტურებს, იმიტომ რომ სულ რაღაც ერთი თვის წინ, 2 კვირის წინ, აქ არ იყო ნაციონალური მოძრაობის ოფისი, ეს იყო ყოფილი ჭადრაკის სახლი, რომელიც იყო ძალიან ცუდ მდგომარეობაში და ის მიმზიდველი არ იყო ვერც ერთი დაინტერესებული ორგანიზაციისა თუ პირისათვის. მართველი პარტიის წევრისგან განსხვავებით, მუნიციპალიტეტის გამგეობის აპარატის უფროსი კახატოლიაშვილი დანამდვილებით ვერ უპასუხობს, თუ როდის გაქირავდა საოფისე ფართი რემონტამდე თუ რემონტის შემდეგ. მუნიციპალიტეტმა თავისი ფართი ეხლა როცა უნდა გაარემონტოს, უარყო და არ გაარემონტოს. მუნიციპალიტეტმა გაარემონტა ფართი და შეზნაბამდე გააქირავა მე. მე მგონი მასე იგი. შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრი ასევე ავრცელებს ინფორმაციას, რომ აღნიშნული ფართის ნაციონალური მოძრაობისთვის მიქირავება რამდენიმე თვის წინ გადაწყდა. ციციკაშვილი ამბობს, რომ გორის მუნიციპალიტეტის გამგეობამ ადგილობრივი ბიუჯეტის თანხებით მართველი პარტია უფასო რემონტით დაასაჩუგრა. თელავში ჩასახლებული აფხაზეთიდან დევნილები მძიმე საყოფაცხოვრებო პირობებზე საუბრობენ. ხუთსართულიან კორპუსში, სადაც იზოლებით გადაადგილებულები ცხოვრობენ, დაზიანებულია წყლისმილები და წვიმის დროს ოთახები იტბორება. ადგილობრივი ხელისუფლება დევნილებს პრობლემის მოგვარებას საკუთარი ძალებით ურჩევს. აფხაზეთიდან დევნილი ინგა კაკაჩია თელავში ხუთსართულიან საერთო საცხოვრებელში არსებულ მძიმე საყოფაცხოვრებო პირობებზე საუბრობს. დაზიანებულია საცხოვრებელი კორპუსის სახურავი. აი ნახეთ, როგორი კედლები გვაქვს. იქაც სულ წყალი შემოგვივიდა, სულ დამპალია მთლიანი კედლები.
ვარ ცოცხალ დაუცველი, მაგ 28 ლარი, ვერასდროს ვერ გავაკეთებ ამ ოთახის იმას, მოგხვარ დახმარება არანაირი არ აგვაქვს. გადაადგილებულთა საერთო საცხოვრებელში მოშლილია საკანალიზაციო სისტემაც. მოსახლეობის თქმით, კორპუსში არსებული პრობლემების მოსაგვარებლად წერილობით არაერთხელ მიმართეს ადგილობრივ მუნიციპალიტეტს, თუმცა უშედეგოდ. რამდენჯერ განმაცხადეთ, მაგრამ არავინ ყურადღებას არ გვაქცევს, აი. აი. ყველაფერი ტრაფში ამოდის. ეს კიდევ ცოტა წყალია და რობერ ჩასხო. რა თქმა უნდა, მეტი ამოდის. მიმართეთ რამდენჯერმე. თორემთან განსახლების ბატონ დავით ჩხონიას, მაგრამ გვითხრავთ სანტექნიკო ოფისერს, გამოგიგზავნით, რომ მაგამ დღემდე დაპირებად დარჩა. თელავის მუნიციპალიტეტში აცხადებენ, რომ წელს დევნილთა საცხოვრებლის რეაბილიტაცია არ იგეგმება და იძულებით გადაადგილებულებს პრობლემების საკუთარი ძალებით მოგვარებისკენ მოუწოდებენ. ყველა თავის მას უნდა მიხედოს თავის საცხოვრებელ ფასს და განაგებულ სული წერტილია ეს გათბობის საშუალებები. თუ არის ესეთი რაღაც, რომ ეს ყველა მას აწუხებს, ხო, ყველა მოსახლეს აწუხებს ამბინის, ჩვენამდე არ მოუმართავს. აფხაზეთიდან დევნილი 58 ოჯახი კი ხელისუფლების მხრიდან ამ დრომდე უშედეგოდ ელის დახმარებას. პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით, რეკლამის შემდეგი თქვენ ნახავთ. მეწყერი გურიაში შრომის მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. არ გქონდა საშუალება საჭიროების შემთხვევაში დავკავშირებოდით მუნიციპალურ ცენტრს, თუნდაც სამედიცინო დახმარება გვესაჭიროებოდა, მაგრამ ვერაფრით ვერ მოვახერხეთ. თელაველების პროტესტი ხელისუფლების მოსახლეობა ერეკლეს სახელობის ეთნოგრაფიულ მუზეუმში სარესტავრაციო სამუშაოების წინააღმდეგია. მემორიალური შენობა დაანგრიეს და გაანადგურეს. როცა ვეკითხებოდი ჩვენ რატომ აპირებთ ამის გაკეთებას, გვეუბნებოდნენ რომ არის იქ რუსული არქიტექტურული შტრიხებია. საზოგადოებრივი ორგანიზაცია საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის გლობალურ კამპანიას აგრძელებს. ორგანიზაცია საქართველოს მოქალაქეებს საკონსულო აღრიცხვაზე დარეგისტრირებაში და საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის მიღებაში ეხმარება. აქცია დღეს მოსკოვში გიორგიევსკის სკვერში გაიმართა. ორგანიზაციის ლიდერმა გიორგი სიგუამ, რომელსაც საკონსულომ ვიზა არ მისცა, მოსკოვში ჩასვლა ვერ მოახერხა და აქციის მონაწილეებს ვიდეო ხიდის საშუალებით მიმართა. ასობით საქართველოს მოქალაქე დღეს მოსკოვში სამართლიანი არჩევნების მოთხოვნით შეიკრიბა. საზოგადოებრივმა ორგანიზაციამ საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის მოსკოვში შეკრებილებს არჩევნებში მონაწილეობისთვის აუცილებელი პირობები და მათი ხმების დაცვის მექანიზმები გააცნო. наша главная задача ჩვენი მთავარი მიზანია ხალხის საკონსულოს აღრიცხვაზე აყვანა, რათა არჩევნების გაყალბება არ მოხდეს და ყველაფერმა სამართლიანად ჩაიაროს. ამას ხალხი ითხოვს. საქართველოს საზღვრებს გარეთ მილიონი ქართველი ცხოვრობს. ორგანიზაცია, რომელიც მსგავს აქციებს სხვადასხვა ქვეყნებში მართავს, საქართველოს მოქალაქეებს საკონსულო აღრიცხვაზე დარეგისტრირებაში ეხმარება. Это абсолютно не политика. Ам организациям უნდა გააერთიანოს ყველა ქართველი, რომელიც საზღვარგარეთ ცხოვრობს, არა მხოლოდ რუსეთში, არამედ სხვა ქვეყნებშიც. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არჩევნების წინ ეს ხალხი გაერთიანდეს. ორგანიზაციის ლიდერმა გიორგი სიგუამ აქციის მონაწილეებს ვიდეო ხიდის საშუალებით მიმართა. მოგიწოდეთ, რომ დარეგისტრირდეთ, შეძლებს დაგვარათ თვითოული თქვენგანი და მოუწოდოთ თქვენს ნაცნობებს, ახლობლებს, მეგობრებს, რომ იგივე გააკეთოთ. ორგანიზაციამ მსგავსი აქცია 14 ივნის ბენაშიც გამართა თანამემამულეებთან მომდევნო შეხვედრას საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის ამერიკის შეერთებულ შტატებში გეგმავს. თბილისის დინამოს და საბჭოთა კავშირის ნაკრების ექსფორვარდის რამაზ შენგელიას სამოქალაქო პანაშვიდის სპორტის სასახლეში 12 საათიდან მიმდინარეობდა. სამძიმრის გამოსახატად სპორტის სასახლეში ვეტერანი ფეხბურთელები, პოლიტიკოსები და რიგითი მოქალაქეები შეიკრიბნენ. ლეგენდარული ქართველი ფეხბურთელის ოჯახს სამძიმარი კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმაც გამოუცხადა. ივანიშვილი სამოქალაქო პანაშვიდზე მაია ფანჯიკიძესთან და კახი კალაძესთან ერთად მივიდა. რამაზ შენგელია 21 ივნის 55 წლის ასაკში გულის შეტევით გარდაიცვალა. გასული საუკუნის 70-80-იან წლებში თბილისის დინამოს მიერ მოპოვებულ წარმატებებში რამაზ შენგელიამ დიდი წვლილი შეიტანა. იგი ორჯერ საბჭოთა კავშირის საუკეთესო ფეხბურთელად აღიარეს. შენგელია დღემდე ფეხბურთის ფედერაციის საპატიო ვიცე-პრეზიდენტი იყო. ქართველი ფეხბურთელის საბურთალოს პანთეონში დაკრძალეს. ოთხმოციანი წლების თაობას ვინც უყურებს და მის შემოქმედებას, სიმართლე უნდა ვთქვა, რომ ის გოლებზე აგვიზარდეთ ყურებით მან და არა მარტო ქართული ფეხბურთის, არამედ ამ ქვეყნისთვის ძალიან დიდი დანაკლისი არის და დანაკარგი არის. ის იყო ბრწყინვალე ადამიანი, ძალიან ძლიერი სპორტსმენი, ძალიან განვიცდი და ძალიან ძიმე თავი, ისე როგორც მთელი საქართველოს და მთელ საქართველოს ინტერესს მოთანაბრძნო, რომ ესეთი კარგი ფეხბურთელი დაგვარგეთ შეხვდეს.
საქართველოს პრეზიდენტმა კურორტ ბახმაროს განვითარების პროექტის ფარგლებში მიმდინარე სამუშაოები დაათვალიერა. მიხეილ სააკაშვილმა ვიზიტისას ბახმაროს როგორც კურორტის მნიშვნელობასა და მის პოტენციალზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ მალე ახალი თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი სამედიცინო ცენტრი აშენდება. პროექტი, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება, ბახმაროს ცენტრში 15 ადგილიანი თანამედროვე სტანდარტების ტიპის სასტუმროს მშენებლობასაც ითვალისწინებს. აშენდება 100 მაყურებელზე გათვლილი ამფითეატრის ტიპის კინოთეატრი და მოეწყობა სპორტული მოედნები. ესე იგი აქ მოედანი გაკეთება, აქ სახალხო ხოდა პრობლემა სახლების დაკანონების და რაღაცა გადაწყვეტა რეგისტრში. ზოგს რაღაცა ძველი ისინი ქონდა რაღაც დოკუმენტები, რაღაცა ერთ გადაწყვეტეს. მიმდინარეობს. სულ რამდენი ათას სახლია? 3000-მდე სახლი არის. 3000, ხო, ნუ. პატარა სახლი. ეს არის 3000 ქართული ოჯახი, რომელიც დაისვენებს და ზოგს ზოგის შე რამდენი მეისვენებს ხოლმე, ასე რომ მაღაზი მეტი. ესეთი ის კურორტი, აი საგანძურია მართლა, ესე გვაქვს მარტო, ალბათ ბესტია ბაკურიანდა ეს. 200 ლარი მეწყერთან საბრძოლველად, სწორედ ამოდენობის თანხა გამოყო ჩხოროწყუს გამგეობამ სტიქით დაზარალებული ოჯახის დასახმარებლად. სოფელ ახუთში პირტახიების ეზო შუაზე გაიყო, ახლა ოჯახის წევრები ეზოში გადასასვლელად საცალფეხო ხიდს იყენებენ, რომელსაც ადგილობრივებმა სააკაშვილის სახელობის ხიდი შეარქვეს. უკვე 4 თვეა დაზარალებულები დახმარებას ელოდებიან, ადგილობრივი მთავრობა კი აცხადებს, რომ მსგავს ვითარებაში ხელისუფლება პასუხისმგებლობას იხსნის. ეს ხიდი მე გავაკეთე, мама სახელოშეურო წასული იყავ იქა. ოდა ეძახიან ამა სააკაშვილის ხიდს. სააკაშვილის სახელობის ხიდი სოფელ ახუთში მარტის თვეში გაიხსნა, როცა მეწყერმა პერტახიების ეზო ორ ნაწილად გაყო. მეწყერმა ჩაიტანა მეურნეობისა და სახნავსათესი მიწის ნაკვეთი. დაზარალებულებმა ხელისუფლებისგან მხოლოდ ერთჯერადი ფულადი დახმარება 200 ლარი და გეოლოგების უფასო კონსულტაცია მიიღეს. ოდა გეოლოგისტებმა თქვეს, რომ 4 ადგილი უნდა გაუკეთო, ეს არხია 4 ადგილიასო და მეორე მერე გაჩერდება. ეხლას გაჩერებულია, მაგრამ სად ვახს მე მაგის საშუალება, გასო? ამას არხი რო გაუკეთო და ხრიში რო მოვიტანო. არ მაგს მაგის საშუალება. პერტახიების ოჯახისთვის გაუგებარია, როგორ უნდა შეძლონია დაგის გასამაგრებელი სამუშაოების და ფინანსება მიზერული თანხებით. ამასთან გეოლოგებმა ისინი კატეგორიულად გააფრთხილეს, რომ საფრთხე რეალურია. ადგილობრივი მთავრობა კი დახმარებას არ ჩქარობს. გამგეობას მიმართ. იმიტომ რომ ეს არაფერი არ უთქია მაგას, მე არ შემიძლიათო რო დაგეხმაროთო. ეს დახმარება არის 200 ლარი. ეხლა ასეთი დგომარება არის და სასტად ემუქრებაო. ჩხოროწყუს გამგებლის მოადგილე რამას თოლორდავა აცხადებს, რომ ის არ იცნობს საკითხს და მისთვის უცნობია ზოგადად როგორ ხდება ასეთ ვითარებაში ხალხის დახმარება. მსგავს ვითარებაში როგორ ხდება ზოგადად, ანუ არ უწურა როგორ არის აცხადული. ეს რა შემთხვევაა ეს ადამიანზე? არ ვიცი, თუ შეიძლება, ხო? არ ვიცი, დაახალოვე. არ ვიცი. მეწყერი დაზარალებული პერტახიების ოჯახი დახმარებას უკვე 4 თვეა უშედეგოდ ელის. სტიქია ოზურგეთის რაიონში ძლიერმა წვიმამ სოფელ შრომაში მეწრული პროცესები გამოიწვია. ჩამოწოლილმა მიწის მასამ მოსახლეობა საქონელი და ნარგავები გაუნადგურა. სტიქიამ საავტომობილო გზებიც დააზიანა, მოსახლეობა დახმარებას ადგილობრივი ხელისუფლების განითხოვს. ოზურგეთის რაიონ სოფელ შრომაში მეწყერი ჩამოწვა. სტიქიის მიზეზი რამდენიმე დღის წინ გურიაში მოსული უხვინალექია. მეწყერის შედეგად სოფლის რამდენიმე უბანი გარესამყაროსაა მოწყვეტილი. სტიქიამ მთლიანად მოშალა სოფელთან დამაკავშირებელი ცენტრალური გზები. ნიყო მსხვერპლი, დაიღუ პაშინაური ცხოველები და ფრინველები. სოფლის მოსახლეობას არ ჰქონდა საშუალება საჭიროების შემთხვევაში დავკავშირებოდით მუნიციპალურ ცენტრს, თუნდაც სამედიცინო დახმარება გვესაჭიროებოდა, მაგრამ ვერაფრით ვერ მოვახერხეთ. მეწყერის შედეგად ასევე დაზიანდა ციტრუსის ბაღები. აგზაიგვა გაშკვაიგვა მოტია და სამდღის მერე მეწყამ ვაგეთ ციტრუსი წეიყო გადაღმა. და ქივათასია აი მოხუცებულები, ღმერთის მეხვერდეს ღმერთო გიშველო, ღმერთო გიშველო. სოფელი შრომა გურიაში ყველაზე აქტიურ მეწყერსაშის ზონას წარმოადგენს. ამ სოფელში მეწყერის შედეგად რამდენიმე წლის წინ 150 ოჯახი უსახლკაროდ დარჩა. გზარ გვაქშირო. ამ წვიმებმა რაც იყო, აკიხედავთ რა მდგომარეობაშია ჩვენი გზა. ხალხი ამოდის ეზოდან, გადადიან, გადმოდიან. ახლა მეზობელს მომცრაც ეწყურო, არ გადახვიდე, არ ევიდეს, არ მოვიდეს. სტიქიის შედეგად დაზარალებულებს ადგილობრივი ხელისუფლება დახმარებას დაპირდა. მოსახლეობა დროუყურადღებას ითხოვს. თელავის მოსახლეობის ნაწილი ერეკლეს სახელობის ეთნოგრაფიულ მუზეუმში სარესტავრაციო სამუშაოებს აპროტესტებს და ხელისუფლების ისტორიული ძეგლების განადგურებაში ადანაშაულებს. მუზეუმის რეკონსტრუქცია რამდენიმე დღის წინ დაიწყო სამუშაოების ფარგლებში, ერეკლეს სასახლე მემორიალის რეკონსტრუქცია და წმინდა ნინოს სახელობის სასწავლებლის მშენებლობა იგეგმება.
Telavis Ethnographic Museum is a company company that has been established by the Sakartvelos Kakhetis Regional Organization, Khemzvanelis, Georgi Mosiashvili's Gamochenam, and the Mismam Tsovegan's Khadebem Kamoitsvia. Telavshi opozitsiyis erti natsili Erekles muzeumshi mimdinare sareabilitatsio samushaoebs aprotestebs da khelisuflebas saukunovani tseglebis dangrevashi adanashaulebs. Chven khedavt rom memorialuri shenoba, romelis iqo tsmindaninos sakhelobis gimnaziya daangres da gaanadgures. Rotsa uekitkhebodi chven rato mapirebs amis gaketebas gveumnebodne ro arvits. Ik rusuli arkitekturuli shtrikhebiao. Es aris ughirsoba, es chventis ari qola ai chventis qolasvis arvits surshi chaputkheba. Rehabilitatsiis parklebshi ketevan Yashvilis galereis natsilits daangries. Metsxre arxis gadamghebs jgups muzeumis ezoshi akaik daqrili svadasva nivtebi dakhvda. Aghnishnul protsess Telavis etnografiuli muzeumis direktori Guramurchukhishvili did mishnelobas anichebs. Jerovits rekonstruktsiebi mimdinareobs. Jera datsdebula mshenebloba. Asubtaeben territorias. Moishala is shenoba romelis rekonstruktsia unda mokhtarebodo romlis adgilidan daashendes. Akhali saekspozitsio darbazi da ფაქტიურად დაიხდება ნაგვის გატანა რა შეიძლება ნაგვის გატანა დანარჩენ თუ რაიმე ასუფთავებენ თლიანა ტერიტორიას რო გაამზადონ იმისათვის რომ უკვე დაიწყოს მშენებლობა. ისტორიული შენობის რეაბილიტაცია რამდენიმე დღის წინ დაიწყო, რომლის ფარგლებშიც რეკონსტრუქცია ჩაუტარდება ერეკლეს სასახლე მემორიალს, ასევე იგეგმება წმინდანინოს სასწავლებლის აშენება, რომელიც მთლიანად სპარსულ სტილშია გადაწყვეტილი. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგზობთ. ჰოსნი მუბარაკის 30-წლიანი მართველობის შემდეგ ეგვიპტის პირველი დემოკრატიული გზით არჩეული პრეზიდენტი მოჰამედ მორსი გახდა. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ოფიციალური შედეგები რამდენიმე საათის წინ გამოაცხადა. შედეგების გამოქვეყნებამდე პრეზიდენტობის ორივე კანდიდატი თავს გამარჯვებულად აცხადებდა. ეგვიპტის საპრეზიდენტო არჩევნებში ისლამური მოძრაობის ძმები მუსლიმანების კანდიდატმა მოჰამედ მორსიმ გაიმარჯვა. მორსიმ მეტოქე აჰმედ შაფიკი, რომელიც მუბარაკის ყოფილი მთავრობის წევრია, უმნიშვნელო სხვაობით დაამარცხა. ორ კანდიდატ შორის ხმები შემდეგნაირად გადანაწილდა. აჰმედ შაფიკმა ამომრჩეველთა ხმების 48.7% მიიღო, მოჰამედ მორსიმ კი 51.3%. შედეგების გამოცხადებას დარბაზში ოვაცია მოჰყვა. რამდენიმე ჟურნალისტმა ემოცია ვერ დამალა. გამარჯვების სიხარულით გამოწვეულმა ემოციებმა იფეთქა ტაჰრირის მოედანზეც, სადაც მოჰამედ მორსის ათასობით მხარდამჭერი შედეგების გამოცხადებას ტელევიზიის პირდაპირ ეთერში უყურებდა. მოჰამედ მორსი ეგვიპტის ისტორიაში ხალხის მიერ არჩეული პირველი პრეზიდენტია, ჯერა რომ მისი გაპრეზიდენტებით ქვეყანაში აღმავლობის პროცესი დაიწყება. ამით ჰოსნი მუბარაკის მმართველობას წერტილი საბოლოოდ დაესვა. ეგვიპტის ახლადარჩეულმა პრეზიდენტმა შედეგების გამოცხადებისთანავე განცხადება გააკეთა. ზურს დიდი მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც ქვეყნის ისტორიულ მოვლენაში საპრეზიდენტო არჩევნებში მიიღო მონაწილეობა. ყველას, ვინც თავის ქმედებითა და სიტყვებით ეგვიპტის ახალ მომავალს დაუჭირა მხარი. მოჰამედ მორსის ქვეყნის მართვის დაწყება პარლამენტისა და კონსტიტუციის გარეშე მოუწევს. 9 დღის წინ უზენაესმა საკონსტიტუციო სასამართლომ საარჩევნო კანონის კონსტიტუციასთან შეუსაბამობის გამო ეგვიპტის პარლამენტი არალეგიტიმურად ცნო. ეგვიპტეს ამდრომდე გენერალიტეტი მართავს. სირიის შეერაღებული ძალების მიერ თურქული ავიაგამანადგურებლის ჩამოგდების ინციდენტზე 26 ივნის ნატოს საბჭო საგანგებოს ხდომა გაიმართება. ალიანსის წევრებთან კონსულტაციის გამართვა ოფიციალურმა ანკარამ ორგანიზაციის წესდების საფუძველზე მოითხოვა. თურქეთის საგარეო უწყების ხელმძღვანელის განცხადებით სირიის საჰაერო თავდაცვის ძალებმა თურქული გამანადგურებელი მაშინ ჩამოაგდეს, როდესაც ის საერთაშორისო საჰაერო სივრცეში დაფრინავდა. პარალელურად ხმელთაშუა ზღვაში სირიისა და თურქეთის სამხედრო საზღვაო ძალების ერთობლივი სამძებრო სამუშაოები მიმდინარეობს. ორი თურქი პილოტის ბედი ამდრომდე გაურკვეველია. თვითმფრინავი შეუიარაღებელი იყო. სახიფათო მისიაზე გაგზავნილი მოიერიშეები კი ასე არ დაფრინავენ. შეიარაღების გარეშე ფრენები მხოლოდ წვრთნებისა და სასწავლო ცდების დროს სრულდება. თვითმფრინავების იდენტურობა კი ასეთ შემთხვევებში დაფარული არ არის. ჩვენი ავიაგამანადგურებელი სასწავლო ფრენას ახორციელებდა და არანაირ საიდუმლო დავალებას არ ასრულებდა. აზერბაიჯანის პრეზიდენტმა ილჰამ ალიევმა 66 პატიმარი შეიწყალა. ამნისტია 9 ოპოზიციონერ აქტივისტად შეეხო, ისინი 2011 წლის აპრილში ოპოზიციის არასანქციებული აქციის დროს დააგავეს. გათავისუფლებულ ოპოზიციონერ აქტივისტებს შორის პარტია მუსავატის ერთ-ერთი ლიდერი არიფ ჯაჰილიცაა.
Оппозиционные политические партии, бидамоуки дебели оппозиционные масс-медиа, интеллигенции, წარმომადგენლები და ზოგიერთი парламентарии, ჩვენს განთავისუფლებას დაჟინებით ითხოვდნენ და დარწმუნებული ვარ ჩვენი გამოშვების მიზეზი სწორედ ეს გახდა. ციხეში ყოფნის დროს პოლიტიკური აქტივობა არ შემიწყვიტავს და როგორც პარტია მუსავატის ერთ-ერთი ლიდერი, ხვალიდან დემოკრატიული რეფორმებისთვის ბრძოლას გავაგრძელებ. Сабрзоло вертмфренебит датвертули русули Хомалди Алайди Мурманскис спортчи дабрунда. Хомалди Шотландии санапироებიდან უკან გააბრუნეს ბრიტანულმა სადაზღვეო კომპანიამ რუსულ ხომალს დაზღვევის ხელშეკრულება მას შემდეგ გაუქმა რაც მიიღო შეტყობინება რომ ბორძე სირიისთვის განკუთვნილი 25 ტიპის საბრძოლო ვერტმფრენები იყო. Мурманскис спортчи ხომალზე კიურასაოს დროშას რუსული დროშის შესვლიან და კვლავ სირიაში გაგზავნიან. Испанец 30-მდე ქალაქში ბანკის შენობებთან საპროტესტო აქციები გაიმართა. ესპანელები ფინანსურ ინსტიტუტებს ხალხის ძარცვაში ადანაშაულებენ და თავრობის ეკონომიკურ პოლიტიკას აპროტესტებენ. აქციის მონაწილეები ევროკავშირსა და ესპანეთის ხელისუფლებას ბანკების გადარჩენის ინიციატივის გამო აკრიტიკებენ. ესპანეთის ხელისუფლებამ ბანკების რეკაპიტალიზაციისთვის ევროჯგუფს ფინანსური დახმარება სთხოვა. ევროკავშირი მზადაა ბანკების დასახმარებლად 100 მილიარდი ევრო გამოყოს. Ам ქვეყანაში მხოლოდ დიდრებს ეხმარებიან სწორედ მათ, ვინც ბევრ ფულს იპარავენ. Თუ ადამიანმა პური ან სოსისი მოიპარა იმისთვის, რომ ოჯახი გამოკვებოს, მას ციხეში სვამენ. Ხოლო ბანკის წარმომადგენლები, რომლებიც მილიონებს იპარავენ, იახტებით, ვილებითა და ფუფუნების საგნებით ტკბებიან. Премьера театральной сезоны Смитрулс Мультипльтис Самқарос театрში. Шемезнебити хасиати спектакли режиссёрма Гоча Хвичиам дадга пьеса სახელწოდებით Цитерли ყვითელი მწვანე მოზარდებზია გათვლილი და პატარა მაყურებელს მხიარული ფორმებით გადაცემს საგზაო უსაფრთხოების წესებს. საგზაო მოძრაობის წესები ყველაზე პატარა მაყურებლისთვის რეჟისორმა გოჩა ხვიჩიამ მულტიპულტი სამყაროს თეატრში დადგა. დღეს საბავშვო თეატრის სცენაზე პატარებს მოძრაობის წესებს ჯამბაზები ასწავლიდნენ. არის ძალიან მხიარული. Არის ორი ჯამბაზი, რომელმაც არაფერი არ იცის, მართვის მოწმობა თუ საჭიროა ისიც არ იცის, როცა მანქანას ატარებს და ყველაფერს სწავლობთ ახლა. Ორი ჯამბაზი, რომელიც მოძრაობის წესებს არ ღვევს, შემთხვევით პოლიციელს გადაეყრება. ის კი მათ ასწავლის, რას ნიშნავს ესა თუ ის ნიშანი. Მედია გაგვიჩნდა დიდი ხნის წინ, რომ გავკეთებინა მსგავსი სპექტაკლი საგზაო წესებზე და შემ ქალბატონ ირმა მალაცედას დავაწერნეთ პიესა. რას ნიშნავს? სანაპიროზე გასასვლელი. აბა ესაც? სპექტაკლზე მისულ მაყურებელს ბევრი სიახლე დახვდა. აღარ შემეშება მოძრაობის წესები, ისწავლე კარგად. Ძირითადი საგზაო ნიშნები და მოძრაობის წესები მულტიპულტიში პრემიერაზე მისულმა მაყურებელმა დღეს კარგად აითვისა. სპექტაკლს მომავალ სეზონზე უკვე სხვა სივრცეში სპეციალურად სკოლის მოსწავლეებისთვის დადგამენ. დღესთვის სულ ეს იყო, მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.